გავხადოთ მართვსაჯულება ყოველთვის თანაბრად ხელმისაწვდომი. USAID-ის სამართლის უზენაესობის პროგრამის მიერ ორგანიზებულ კონფერენციას თბილისმა უმასპინძლა მასში ადამიანის უფლებათა დაცვის ეროვნული ინსტიტუტების, მთავრობის, სასამართლო, სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებისა და აკადემიური წრეების წარმომადგენლები მონაწილეობენ. მართვსაჯულებაზე თანაბარი ხელმისაწვდომობისა და მოწყვეტი თემების გაზრიების მიზნით მონაწილეებმა მიმოიხილეს საქართველოში არსებული ის სამართლის უზენაესობის ტენდენციები, მიღწევები და ინსტიტუციების გაძლიერების საუკეთესო პრაქტიკა. Konferentziaze asave isaubres adamis uplebebis kutkhit arsebul gamozoebs da miqtsoebze mat choris bavshta kalta etnikuri da religiuri umtsiresobebis uplebebis datsvis mimartulebit. Konferentsiis monatsileebma strategiuli samartal tsarmoebis gzit pozitivuri shedegebis misaghtsevat miznebi da sammalo nabijebi ganikhiles. Yare samtorob organizatsieebma sasamartlo sistemashi arsebul gamozoebs da problemebze isaubres tavar problemebat ki yustitsiis sabchos da kompektebis tsesi egre tsodebuli klanuri martoloba da sakanomdeblo problemebi dasakheles. Ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ USAID-ის ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის საშუალებით გავაგრძელოთ საქართველოს პროგრესის მხარდაჭერა. Ფიქრობ, რომ დღეს მონაწილეთა ფართო სპექტრი აჩვენებს საქართველოს მოწოდებას. Მიაღწიოს მეტ პროგრესს ევროატლანტიკურ გზაზე და ეს გზა საჭიროებს ძლიერ დამოუკიდებელ სანდო სასამართლო სისტემას, რომელიც იცავს ადამიანის უფლებებს. Ასე რომ მოხარული ვარ დღეს აქ ყოფნით. ამერიკის შეერთებული შტატები USAID-ის საშუალებით მოწოდებულია გაგრძელოს პროგრესის სასამართლო რეფორმაზე საქართველოში. Რაც შეეხება სასამართლოში არსებულ ძირითად გამოწვევებს, ამასთან დაკავშირებით პრინციპს საზოგადოებამ კარგად იცის, რაც არის ეს, ეს ეხება იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მოწყობის სისტემას, გავლენიანი ჯგუფის არსებობას სასამართლო სისტემაში და ჩვენ ევროკომისიის რეკომენდაციებით, როგორც ვიცით, ყველა იცის, მათ შორის ერთ-ერთი წამყვანი არის სასამართლოს რეფორმა. Სასამართლოს ჭირდება სიღრმისეული რეფორმა და რეფორმის ის მოდელი, რომელიც ამდრომდე განხორციელებული არ არის საკმარისი. Ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ დღეს ამ ეტაპზე, როდესაც 9 რეკომენდაციის ფარგლებში არის მოთხოვნილი, მათ შორის სასამართლოში მნიშვნელოვანი რეფორმის გატარება, არსებობდეს ამ მიმართულებით მზაობა და გადაიდგას კონკრეტული ნაბიჯები, რაც გაზდის სასამართლოს ადმინდობას და რაც მთავარია საქართველოს მისცემს შანსს, რომ გაიხსნას მოლაპარაკებები და ეს არ იყოს დამაპყრობელი. მე იმედი მაქვს, რომ ამ მიმართულებით კონკრეტული ნაბიჯები იქნება გადაცემული. ეს ის პლატფორმებია თანამშრომლობისა, რომლის გამოყენებითაც გეგმავს და აპირებს საქართველო გაუმჯობესებებს შემდგომ განმტკიცებას საკუთარი საკანონმდებლო ჩარჩოსი, ან მაგალითად სამართლებრივი რეფორმების განხორციელებას. Ჩვენ ვეცდებით, რა თქმა უნდა, რომ აქტიური თანამშრომლობის ფორმატში, რაც განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, შევეცადოთ და მაქსიმალურად სწორი და ზუსტი ინფორმაცია მივაწოდოთ რეალური საჭიროებების შესახებ, რომელიც არსებობს ქვეყანაში, იმისთვის, რომ მხარდაჭერა და დახმარება, რომელსაც იჩენს ეს დაწესებულება ჩვენ ქვეყანასთან მიმართებაში, იყოს ყოველთვის რელევანტური, ყოველთვის ეფექტიანი და საჭირო.